განსაკუთრებით ალბათ იმ ადამიანებს უნდა უხმოთ ახლა ტელეეკრანებთან, ვისაც სწავლა განათლებას წურია და ინტერესებს და ვინც ფიქრობს სად ჩააბაროს, რომელ უნივერსიტეტს დაუკავშიროს თავისი ცხოვრება და მომავალი ვის ანდოს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი. ჩვენ გადაცემის ამ ნაწილში ვისაუბრებთ უნივერსიტეტზე, რომლის ისტორიაც 1915 წლიდან იწყება და მსოფლიოს 50 ლოკაციაზე ფუნქციონირებს უნივერსიტეტი, რომელიც აკრედიტებულია უმაღლესი რანგის მქონე კომისიების მიერ მსოფლიოს ყველა კამპუსში საქართველოს ჩათვლით. ეს არის ვებსტერის უნივერსიტეტი, რომელმაც საქართველოში სტუდენტების პირველი ნაკადი უკვე მიიღო. სტუდენტების მიღების ღონისძიებისთვის კი ოფიციალური ვიზიტი საქართველოს ვებსტერის უნივერსიტეტის დელეგაცია იყო ჩამოსული. ამ დელეგაციაში შედიოდნენ ამერიკის ელჩი, საქართველოში განათლების კომიტეტის თავმჯდომარე, განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე, ადგილობრივი და საერთაშორისო პარტნიორები და ვებსტერის უნივერსიტეტის ოფიციალური წარმომადგენლები, რომლებიც ყველა ერთად შეხვდნენ სტუდენტებს და მიულოცეს სწავლის დაწყება. და ჩვენ მეტს ამ უნივერსიტეტის შესახებ სიახლებთან დაკავშირებით და თუნდაც აი ამ შეხვედრასთან დაკავშირებით ახლა მოგუყვება ჩვენი სტუმარი, ცხოველი სტუმარი, რომელიც უკვე სტუდიაში შემოგვიერთა, ნენსი ჰელერუდი, რომელიც გახლავთ ვებსტერის უნივერსიტეტის საქართველოს კამპუსის რექტორი და მას მივესალმებით ახლა. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე კი მოკლე შესავალში ვახსენე, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანია ვუთხრათ ადამიანებს, მომავალ სტუდენტებს მაგალითად, თუნდაც აი ეს შეხვედრა რას ემსახურებოდა და რამდენად მნიშვნელოვანი იყო, რომ ეს ადამიანები შეხვედროდნენ ოფიციალურად სტუდენტების პირველ ნაკადს, რომელიც უკვე ვებსტერის უნივერსიტეტმა საქართველოში მიიღო. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან სასიამოვნოა ყოფნა ჩვენთვის. ძალიან ენთუზიაზმით ახსოვსეთ დროა, რომ გავხსნათ ახალი კამპუსი საქართველოში. სხვა ადგილებიდან ჩამოდიან, ჩვენი მთავარი კამპუსიდანაც ჩამოდიან, რომ ისწავლონ აქ თბილისში ჩვენთან ერთად. საინტერესოა ეს საქართველოს კამპუსი, რამდენად იქნება ადეკვატურად ზუსტად იმ მაღალი ხარისხის მატარებელი, როგორიც არის სხვა ქვეყნებში, რასაც ვებსტერის უნივერსიტეტის ქსელი აერთიანებს, და აი ქართველი სტუდენტებისთვის რა შეთავაზებებს აკეთებს ეს კამპუსი. Yes, so our campus will be ჩვენი კამპუსი ყველაზე მნიშვნელოვანია იმას ექნება აკადემიური პროგრამები, რომელიც საინტერესოა სტუდენტებისთვის, დამსაქმებლებისთვის, რომელსაც საერთაშორისო ფაკულტეტებზე შეისწავლიან. იქნება სრული სპექტრი აკადემიური მხარდაჭერის მომსახურებებისა, პროგრამების შეთავაზება, მაგალითად ბიზნეს ადმინისტრაციის, მასმედიის კომუნიკაციის, საერთაშორისო ურთიერთობის და უკვე დამთავრებულ დონეზე ეს იქნება საერთაშორისო ურთიერთობის მაგისტრი და ბიზნეს ურთიერთობის მაგისტრი. რამდენი სტუდენტი ჩაირიცხა ახლა? რამდენი სტუდენტი მიიღეთ აი ამ პირველ ნაკადში? რამდენი ადამიანი მოხვდა, თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ დაახლოებით? Our first group is პირველი ჯგუფი 30 სტუდენტია დაახლოებით. ჩვენ საუბრობთ სტუდენტებთან after the first of the year in პირველი in იანვარში, რომლებიც შემოგვიერთებიან, საერთაშორისო სტუდენტები ჩამოვლენ სხვა ქვეყნებიდან, რომ ისწავლონ აქ თბილისში სტუდენტებთან ერთად, საქართველოს სტუდენტებთან ერთად. საერთო ჯამში კამპუსი 1000 სტუდენტამდე ახალგაზრდის მიღებას მოახერხებს მასშტაბების გათვალისწინებით, რომ თქვათ, და პროგრამებიც საინტერესოა. აი ეს სტუდენტები, თქვათ, რა პროგრამებს შეიძლება ჩაირიცხონ, რა შეთავაზებებს უკეთებთ მათ? Yes, it's primarily in three areas that are სამი მიმართულებით არის პოპულარული ჩვენი კამპუსები. ეს არის ბიზნეს პროგრამები, ბიზნეს ადმინისტრაციით, საერთაშორისო ურთიერთობები გახლავთ ძალიან პოპულარული და მასმედიის კომუნიკაცია და იმედი გვაქვს, რომ აი ეს სამი პროგრამის მოცულობები გაიზრდება და ჩვენ მერე განვიხილავთ, თუ რა პროგრამები დავამატოთ მომავალში. ეს ყველაფერი ხა ძალიან მომხიბვლელად ჟღერს, რა თქმა უნდა, ამ უნივერსიტეტის ისტორიიდან გამომდინარე, თუნდაც იქიდან გამომდინარე, რასაც ახლა თქვენ ყვებით და საუბრობთ. და აი რა შეიძლება ვურჩიოთ ახლა იმ ადამიანებს, რომლებიც გვისმენენ და რაღაცა დიდი ნდობით განიმშვალენ ვებსტერის უნივერსიტეტთან დაკავშირებით? აი რა როგორ უნდა მოხდნენ ვებსტერის სტუდენტებს შორის? Well, I think that's a
That's an excellent question. ძალიან კარგი კითხვა. The ვებსტერის უნივერსიტეტისთვის მრავალფეროვნება, სტუდენტური კორპუსი ძალიან მნიშვნელოვანია ფაკულტეტისთვის, შტატისთვის. ჩვენ ვეუბნებით სტუდენტებს, რომ თქვენ იპოვით თქვენ ადგილს ვებსტერის უნივერსიტეტის უნივერსიტეტში, თქვენ ისწავლით ექსპერტებიდან მსოფლიო მასშტაბით, გეყოლებათ სხვა ქვეყნებიდან ჩამოსული სტუდენტები, გეკნებათ საშუალება საზღვარგარეთაც ისწავლოთ, სხვა კამპუსებში იცხოვროთ მსოფლიო მასშტაბით და რაც უფრო მეტი სტუდენტია, ეს უფრო მეტი არის ჩვენთვის, უფრო დამატებითი ღირებულება ჩვენთვის. იცით, საინტერესო რა არის, აი ვთქვათ, ახალი თაობა, რომელიც ამთავრებს სკოლას და გეგმავს თავის საუნივერსიტეტო ცხოვრებას. არის ნაწილი, რომელიც ახერხებს მართლა წასვლას, მაგრამ არის ნაწილი, რომელიც აი ფიქრობს, რომ აკაური უნივერსიტეტი, ამ შემთხვევაში ვებსტერი, არის ადეკვატური იმისა, რაც არის თუნდაც ამერიკაში ან მსოფლიოს სხვა დიდ ქვეყნებში. აი სტუდენტებს რეალურად რა შესაძლებლობები ექნებათ? თუ არის გაცვლითი პროგრამები, რომ თქვათ დაიწყონ აქ სწავლა და აი შემდეგ როგორ იხსნება ეს სასწავლო პროცესი და აი ეს დიდი კარი მთელი მსოფლიოსკენ, საინტერესოა. Yes, that's exactly what we're doing. ზუსტად ამას ვაკეთებთ, ანუ კარსნით სოფლიოში ძალიან კარგია ესეთი ფორმულირება. სტუდენტები იწყებენ ვებსტერის ადგილმდებარეობაზე სწავლებას, მაგალითად თუ საქართველოში ხართ ან საქართველოს ახლომდებარე ქვეყნებიდან, თქვენ შეგიძლია დაიწყოს სწავლა აქ, მაგრამ სტუდენტებს ყოველ შემთხვევაში ერთი სემესტრის განმავლობაში აქვს, წლის განმავლობაში სხვა კამპუსში, რათა უფრო მეტი ცდილება მიიღონ, განსხვავება დაინახონ აკადემიურ პროგრამებთან და შეხვდნენ სტუდენტებს სოფლიო მასშტაბით. დამატებითი კითხვებისთვის საინტერესოა, სად შეიძლება, რომ თუ ხდება ვთქვათ შეხვედრები თუნდაც თქვენთან უნივერსიტეტში ან სოციალურ ქსელში თუ ხართ აქტიურები, რომ ვთქვათ დამატებითი შეკითხვებით დარწმუნებული ვარ, ჩვენი ეთერის შემდეგ აუცილებლად მოგაკითხავენ ისინი, ვინც ახლა ირჩევენ პროფესიას და უნივერსიტეტს. Yes, absolutely. Our staff, ნამდვილად, ჩვენი შტატი and our faculty and our administrators, ჩვენი ფაკულტეტი, ჩვენი ადმინისტრატორები ყოველთვის, I guess you call them open houses, ანუ ეგრეთ წოდებული გახსნილი სახლები აქვს იმ საინფორმაციო დღეები, რომლებიც იღებენ ზარებს სტუდენტებისგან, ვიზიტებს სტუდენტების მშობლებისგან. ჩვენ მოხარულები ვართ ყველას ველაპარაკოთ შესაძლებლობებზე, რომელსაც ვებსტერი უნივერსიტეტი საქართველო აძლევს, და ასევე ველაპარაკოთ იმ კონტაქტებზე, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია სხვა ქვეყნებში, რომ დაინახონ შესაძლებლობა ესეთი ფართე საერთაშორისო განათლებისა და გამოცდილების მიღების. ძალიან დიდი მადლობა თქვენს უნივერსიტეტს და თქვენს 50 სტუდენტს, რომელიც უკვე ირიცხება ვებსტერის უნივერსიტეტში და დარწმუნებული ვარ იმ ძალიან ბევრ სტუდენტს ასევე, რომელსაც მოესურვება ზუსტად ის, რომ სანდო ხელში აღმოჩნდეს მათ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი ცხოვრების, იმისთვის, რომ აი ეს კარი, რომელსაც ჩვენ საუბრობდით, ნამდვილად გაიხსნას წარმატებით მათ ცხოვრებაში და მათ შეძლონ, რომ ღირსეული კონკურენცია გაწიონ როგორც საქართველოში, როგორც სამუშაო კადრმა, ასევე რა თქმა უნდა ფარგლებს გარეთ. ჩვენს შეკითხვებს იმედის დღეში პასუხობდა ნენსი ჰელერუდი, რომელიც გახლავთ ვებსტერის უნივერსიტეტის საქართველოს კამპუსის რექტორი და მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ვებსტერის უნივერსიტეტმა საქართველოში სტუდენტების პირველი ნაკადი უკვე მიიღო, ასე რომ შეგიძლიათ დაინტერესდეთ, მოიძიოთ დამატებითი ინფორმაცია და ისე სწორად დაგეგმოთ თქვენი მომავალი. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს სტუმარს და წარმატებები კიდევ ერთხელ.